იმედი, რომ თქვენი ქალაქები Our Georgia like this. Быть несколькими странами. Надеемся, что მთელ მადლობას ჩამოგზავნით ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი რომელთანაც We all have very good relations together. საქართველოს მმართველობის რუსთავში, იმიტომ რომ Very strong friendly relation. არა, არ წავიდე, არ წავიდე. მიღე? ეს არის ურთიერთთანამშრომლობა არა მარტო ვთქვათ ხელმოწერის დონეზე, არამედ პერსპექტივაში კულტურის სფეროში, სპორტის სფეროში და სხვა დანარჩენ ნებისმიერ სფეროში ჩვენი სურვილია რომ მაქსიმალურად, ანუ გვქონდეს მჭიდრო და ახლო ურთიერთობა ამ სამი ქალაქიდან ერთ ქალაქთან წლების განმავლობაში ჩვენ გვქონდა განზრახულობის ოქმი მხოლოდ და მხოლოდ მოწერილი და ანუ დღეს გადაწყდა რომ ეს განზრახულობის ოქმი დაგვიგვრინდებოდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმით, ასე რომ მე ვფიქრობ საკმაოდ კარგი ღონისძიება იყო და ეს არის გადადგმული ნაბიჯი იმისა, რომ ანუ რუსთავი მაქსიმალურად ცდილობს, რომ ბევრი მეგობარი ყავდეს ევროპაში. მემორანდუმი ითვალისწინებს პირველ რიგში განათლების, კულტურის, მედიცინის, სპორტის ამ კუთხით ურთიერთობებისა და მე ჩემს გამოსვლაში აღვნიშნე კიდევაც, რომ ევროინტეგრაციის გზაზე, ევროპისკენ სწრაფვა ჩვენი მთავარი მიზანია საქართველოსი და მათი გამოცდილებაც მნიშვნელოვანია ამ კუთხის ჩვენთვის. ამიტომ რაც უფრო მეტი მეგობარი გვეყოლება, შესაბამისად უფრო დაჩქარდება პროცესი ევროპისკენ და ევროინტეგრაციის გზისკენ.